მეორ ნიკა ქუთათელაძე, ეხა ვარ ჩემ ნამუშევარში წისქვილი ყოფილი პავლოვის ქუჩაზე. სადაც ვარ, სახლი არის ზუსტად ისეთივე ინტენსივობით ნამუშევრის ნაწილი, როგორც ვთქვათ ამ შემთხვევაში წისქვილი. ეს არის ორი ფუნქციური არქიტექტურის შეერთება, რომელიც მერე ერთ ფუნქციობას გაძლევს, რა, ანუ ეგ იყო კონტექსტი და მაგიტო არის რა. ინტერიერი რატო გადავწყვიტე, ხომ არც ერთ შემთხვევაში რა თქმა უნდა არ ვაკეთებ აქტენ საბჭოთა პერიოდზე, რა, მე არ მაქვს, არ ვარ გაზრდილი საბჭოთა კავშირის დროს. ამიტომ უბრალოდ ეს არის ჩემი დღევანდელი რეალობა არის, ხო, რაღაც გადმონაშთებია, რაღაც დანატოვარი, სადაც ჩემთვის ერთი და იგივე ემოცია ქონდა, რა, ამ ორ ობიექტს, რა, ამ წისქვილს და ამ სახლს, რა, როგორც ეს გამოიყურება. რა თქმა უნდა, ნუ ახლა სოფლის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ობიექტი არის წისქვილი. ზუსტად მაგას ვიძახე, რომ როცა სოფელი სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი ობიექტს ყიდის, ძალიან ბევრ რაღაცაზე ლაპარაკობს უკვე და ძალიან კარგად აჩვენებს ქვეყნის რეალობას. და პრინციპში ამ ნამუშევრის დრამატურგია განისაზღვრება ზუსტად მაგ ფაქტით, რომ მოხდა წისქვილის გაყიდვა. ჩემი მხრიდან კიდევ ამ შემთხვევაში. მოსალე თბილისი არის საგამოფენო სივრცე და ორგანიზაცია, რომელიც პრინციპში არის მუზეუმი, რომელსაც არ აქვს მუდმივი კოლექცია. ჩვენ არ აქვს მუდმივი სივრცე, საგამოფენო სივრცე და გამოფენებს გავაკეთებთ ხოლმე პროექტიდან გამომდინარე სხვადასხვა ადგილას ქალაქში. მნიშვნელოვანი რაც არის მოსალე თბილისთან დაკავშირებით, ასევე ალბათ სათაური და რატომ დავარქვით კონსალე, იმიტომ რომ ეს შეკითხვა ჩნდება ხოლმე. ერთი ის, რომ ნებისმიერ ხელოვნებაში გარკვეულ ადამიანისთვის დასალური სამყარო და ვინც მოდის კონსტალე გასაგებია, რომ ეს არის სივრცე, სადაც შეიძლება თანამედროვე ხელოვნების ნახვა. მე მესმის, რომ ჩვენ არ ვეყავით განსაკუთრებით ორიგინალურები, მაგრამ ეს არ იყო ჩემი მიზანი. ჩემი მიზანი იყო ის, რომ თანამედროვე ხელოვნების სანახავად, როდესაც ადამიანი თუნდაც დაგუგლავს და ცდილობს მოძებნოს რაღაცა თანამედროვე ხელოვნებაზე ქართულზე, მოსალე თბილისი იყოს ის ადგილი, სადაც ყველა მიხვდება, რომ აქ შეიძლება ნახონ თანამედროვე ხელოვნება. ახლა მეორე სპეციფიკა რაც არის მოსალე თბილისის არის ის, რომ ჩვენ გვინდა რომ გავაკეთოთ ასე ვთქვათ ესეთი კონტექსტუალიზაცია იმ თანამედროვე ქართული ხელოვნებისთვისაც ჩვენ აჩვენებთ და პარალელურად ესეთი ცნობილი და აღიარებული ხელოვანი საერთაშორისო სახელმწიფო სამყაროდან. ამ შემთხვევაში არის ნიკო ქუთათელაძე და ანჯელიკა მესიტი და შემდეგ პროექტს გავაკეთებთ ალბათ თბილისის ბიენალესთან ერთად. ეს პროექტი 14 ივლისამდე ქონდა დაგეგმილი, მაგრამ გადავწყვიტეთ, რა ამისი სპეციფიკიდან გამომდინარე, რომ 14 ივლისის ნაცვლად უკვე წლის ბოლომდე გავაგრძელოთ, რომ არქიტექტურის ბიენალეზე ჩამოსულმა ადამიანებმა ეს ნამუშევარი ნახონ. ჩემთვის ეს შემთხვევითი არ არის, რომ პირველი ნამუშევარი ქართველი არტისტის არის წისქვილი ყოფილი პავლოვის ქუჩაზე, იმიტომ რომ ჩემთვის პირადად ალბათ სადაც ემოციური კავშირია, იმიტომ რომ ამდენადაც შეუძლებელი იყო გურიაში წისქვილის ჩამოტანა ქალაქში და საბჭოთა ბინაში ამისი ასე ვთქვათ გაჭედვა, ასეთვე თითქმის შეუძლებელია, რომ წარმოიდგინოთ კონსტალეს გახსნა თბილისში. ამიტომ სადღაც ალბათ ემოციური კავშირი იყო ჩემთვის, რატო ავარჩიეთ ეს პროექტი. შემდეგ პროექტებს რაც შეეხება, ჩვენ გამოაცხადებთ ღია calls, open calls, როდესაც ხელოვანებს და კურატორებს ექნებათ საშუალება, რომ ძალიან მალე გამოაცხადებთ ამას, რომ მოგვეწოდნენ თავიანთი იდეები ან თავიანთი ესეთ შემოთავაზებები საგამოფენო და ჩვენი მრჩეველთა საბჭო, ეს ჩვენ უცხოელი კურატორები აარჩევენ აქედან იმ 4 გამოფენას, რომელსაც კუსთალი გააკეთებს წლის განმავლობაში. Do you go?